მუშაობა ძალიან საინტერესოა ქორეოგრაფი მედი ვალერსკის სწორედ ამისთვის ჩამოვიდა ჩვენთან რომ დადგას თავისი დადგმული ბალეტი უკვე გადმოიტანოს პატარა ცერემონია მინდა გითხრათ რომ მას თამუშაობა ძალიან საინტერესო და განსხვავებულია რადგან ჩამოსვლის დღიდანვე დარბაზში პირველ შემოსვლის დღიდანვე მან გითხრა რომ ისთვის არ არის აუცილებელი ყველა მოძრაობა იდეალურად გავიმეოროთ რასაც ის გვაჩვენებს არამედ მისთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ინდივიდუალიზმი თუ ჩვენ როგორ აღვქმთ ამა თუ იმ მოძრაობას ჩვენი პლასტიკა როგორ გამოხატავს ამა თუ იმ მოძრაობას ამითია ის გამორჩეული ჩვენთვის ძალიან საინტერესოა თითოეული წუთი მასთან გატარებული ძალიან მომწონს ახალი ბალეტი საკმაოდ გამორჩეულია და ფიქრობ რომ მაყურებელს კიდევ ერთი ახალი საინტერესო სანახაობა ელოდება 4-ში და 5-ში performance it's called the petite ceremonie it's a work that I created 6 years ago now for Tbilisi, a company in Canada, Vancouver. And it's a work for 15 dancers, 8 women and 7 men. It is the idea, the basic idea that I started to work on was the idea of what was life, what it meant for the dancers to live in a box. And we also followed different talks and we ended up watching an interview with a man that explained that the brain of men and women are different. And men are more like boxes and women have the ability to connect things with each other. And I was very much interested in seeing how men and women work together. I'm also fascinated by the idea of the group, so the idea of the collective and the individual and how they work together, how there is an intelligence that develops itself within a group without even knowing it. It's very refined work, it's very sensitive. I think the dancers have, we are building a lot of, we are working a lot because they have a hard time to find this sensitivity. I don't want to say much to the audience about it now. I think I like that the audience discover work as if they would just come to a museum and see a painting and then they make their own interpretation. Of course, I have references, I have also musical references, but I always like to keep it free and open for an audience to interpret it the way they would like to interpret it. That's what I enjoy the most. It becomes like this. Remember what we found. So I'll just you're fine. It'd be like this. It has to be kind of. And then at the end. I'm working on Petite Ceremonie, so I'm here as Medhi's assistant. I was the rehearsal director when I was first created with Tbilisi. So now I'm coming with Medhi and also to teach the dancers, so I help set all the ballet. And then Medhi can then come in and then work with the dancers and also adapt the choreography because it's a type of piece where there's a basic choreography, but it can be manipulated and it can be altered to suit the different dancer and the different company. So I help Medhi to give the shape and give the dancers the initial choreography, and then Medhi can shape it and adapt it to the dancers here. Абсолютно განსხვავებული ტექნიკა. Მინდა აღნიშნო, რომ მაქვს ერთი მომენტი, სადაც იმპროვიზაციას ვიკეთებ, ესეც ჩვენთვის კიდევ დამატებითი გამოწვევა. პირველად მეწევს სცენაზე ესეთ აბსოლუტურად საკუთარი იმპროვიზაციის გაკეთება. Ну, შემიძლია ვთქვა, რომ სწორედ აი იმპროვიზაციისათვის ბალეტს, ასე ვთქვათ, მიყავ ხარ ინტერტილამდე, ანუ გამზადებს ბალეტი იმისათვის, რომ რაღაცა საბოლოო ჯამში შეიკრას ის, რაც უნდა იყოს და რაღაცა იმწერტილამდე მიხვიდე, რომ ეს იმპროვიზაცია იყოს მაქსიმალურად
ვიყურებათ სანახაობრივი და საინტერესო. Ну, არ ვიცი, ჩემთვის ძალიან საინტერესო არის. გავიკეთე საფხულში, რომ ეს ბალეტი უნდა დამდგა და დგმულიყო ჩვენთან და ერთი სული ქონდა, როდის დაიწყებოდა და დადგა ეს ბედნიერი წუთებიც. Ძალიან დიდი ბედნიერება. ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პირადად ქორეოგრაფთან გიწევს მუშაობა, თან მიუხედავად თუმეტეს ესეთი მაღალი დონის ქორეოგრაფი რო ჩამოვიდა ჩვენთან და გვაქვს შესაძლებლობა იმის, რომ რისი თქმაც უნდა და მას ამ ბალეტით თვითონ ყველაფერს გვეუბნება და ერთობლივად კიდევ ჩვენს დასთან ერთად რაღაცა სიახლეები შეაქვს და ჩვენზე აკეთებს და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება ჩვენთვის მოცეკვავეებისთვის. Petite Ceremonie, it's a really interesting piece. I think a very interesting experience for all the dancers here. Even though we have been working on contemporary work before with the Kilian repertoire, for example. But here I think it's the first time also to really work together with the actual choreographer of the piece. With Kilian, unfortunately, we haven't been able to work with him. So, Medhi made this piece several years ago, and now he's also a little bit recreating it for us. And I think, it's a very good and interesting process. პირადად მედი ვალერსკისთან მუშაობა ძალიან დიდი ბედნიერებაა. მე ვთვლი, რომ კიდევ ერთი განძი შეემატა ჩვენს რეპერტუარს. მისგან ძალიან დიდი დადებითი ენერგია მოდის, რაც ჩვენ გვავსებს, სტიმულს გვაძლევს, გვაძლევს თავისუფლებას. ისი თხოვს ჩვენი შინაგანი განწყობა, გადმოვცეთ ჩვენივე სხეულის თითოეული მოძრაობიდან. გვაძლევს სრულ თავისუფლებას, მოვირგოთ ის მოცემული მოძრაობები, რაც თვითონ სურს და ეს ყველაფერი მივიტანოთ მაყურებლამდე. It's been a very interesting experience. It's interesting because for us we do a lot of classical ballet, so to do this kind of stuff and to use a different way of moving, a different way of thinking of how to move and how to work and the thought behind the piece. So that's made it very interesting. And also it's a hard piece. It's very precise. You have to be very precise and know exactly what you're doing and very concentrated. But yeah, it's been a great experience. Now I'll wake in heaven and all the world all white. Blue moon, you saw me standing alone without a dream in my heart, without a love of mine. I think there is a certain exchange between the two. What you gain in contemporary you can bring to your classical performance, because maybe you feel something new, maybe you discover new ways of moving. I think it's a great combination for a company, and I think what Nina is doing here, Nina Ananiashvili, what she's doing in the company and bringing contemporary works, it's absolutely amazing for a company. It's vital nowadays to also for your dancers to feel that they are going from one side to another or just experiencing different types of works. It's a great gift. როდესაც შენ რეპერტუარში, აი დასის რეპერტუარში არის ქორეოგრაფი ირჟი კილიანი, ეშტონი, რატმასკი, პოსოხოვი, სტენტონველში, ტრეი მაკენტაერი, ვალერსკი, იორმაელო, ეს უკვე ნიშნავს დასის დონეს. და მე ვერცეთ კიდე მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ უკვე უცხოეთში გასტროლებზე, როდესაც გვპატიჟებენ, ჩვენ გვპატიჟებენ, რომ ეს რეპერტუარი შევასრულოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი დასი არის უკვე
გასული სოფლიო რუკაზე რაღაც თავისი უკვე პატარა ადგილი უჭირავს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. დღეს მე მიხარია, რომ ჩვენი ახალგაზრდა მსახიობები არიან იმ დონეზე, რომ თუნდაც ჩვენგან რომ მიდიან მსახიობები, მიდიან ისეთ თეატრებში, როგორიც არის ბოსტონ ბალეტი, ესე იგი იმ რეპერტუარით, რასაც ეს ჩვენი ახალგაზრდა მსახიობები ცეკვავენ, იმათ უკვე გახსნილი აქვთ გზა სოფლიო სხვადასხვა თეატრებში. ისეთ თეატრებში, როგორიც არის იგივე ამსტერდამში, იგივე ჰონგ-კონგის ბალეტი, იგივე ბოსტონ ბალეტი. ეს ხო ჩვენი აღზრდილი მსახიობები არიან. თებერვალს ჩვენ მაყურებელს წარუდგენთ განახლებულ ოპერის თეატრში არაჩვეულებრივ წარმოდგენებს. ეს არის უპირველეს ყოვლისა ისევ ირჟი კილიანის ქორეოგრაფია. ება იქნება პრემიერა ახალგაზრდა ქორეოგრაფის მედჰი ვალერსკის პეტიტ ცერემონი. ეს არის თვითონ ასევე აღზრდილი ირჟი კილიანის ერთ-ერთი მოცეკვავე, ერთ-ერთი წამყვანი სოლისტი, რომელიც ახლა თვითონ გახდა უკვე ცნობილი ქორეოგრაფი. მე ვთვლი, რომ ეს არის უნიკალური საღამო, არ დააგვიანოთ ყველას. მობრძანდით იჩქარეთ, იმიტომ რომ დიდი ან პატარა ყველანი დარჩებით აღტაცებული, თუ რა დონეზე ცეკვავს ჩვენი დასი ესეთ რთულ და თანამედროვე ქორეოგრაფიას.